როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამა უფლის სახელით გაბრწყინებული საქართველოს ორი პირობითი ნაწილისგან შედგება. პირველი ეს არის ეროვნულ-რელიგიური ნაწილი, რომელიც მთლიანობაში საქართველოს სულიერი მისიის არსს და თემატიკას მოიცავს და მეორე გახლავთ პოლიტიკური ნაწილი, რომელიც 9 პირობითი ერთეულისგან შედგება. მთლიანობაში 10 რგოლისაგან აგებული ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამა უკვე დაბეჭდილი კაიხანია გამზადებული გვაქვს და თითოეულ, ასე ვთქვათ, ბიბლიოთეკებში დარიგებულია, თითოეულ ამორჩეველს შესაძლებლობა ექნება არა მარტო ბიბლიოთეკაში, არამედ ჩვენი საიტის ელექტრონული გვერდის, პარტიის ელექტრონულ გვერდზე უფალი წერტილი G, ესე იგი გაიცნოს მთლიანობაში ამ პროგრამას. არჩევნებამდე დარჩენილი 10, ესე იგი 3 თვის მანძილზე, ანუ ყოველ კვირაში 10 კვირის მანძილზე ჩვენ ვაპირებთ ჩვენი პროგრამის თითეული ნაწილის მოსახლეობისამის, ესე იგი გაცნობას და შემდეგ დარჩენილ 2 კვირას, რომელიც ესე იგი ოქტომბრის შუა რიცხვებიდან იქნება, შეჯამების, ასე ვთქვათ, კუთხით გავაშუქებთ აი ამ ყველაფერს. დღევანდელი საკითხი ეხება საქართველოს სულიერი მისიის იმ მთავარ შინაარსს, რომლის არსობრივ მხარის მოლოდინით საუკუნეების მანძილზე არსებობდა ქართველი ერის ისტორიაში. მოგეხსენებათ, რომ ყველა ერს თავისი მისია და ასე ვთქვათ ფუნქცია უზენაესი ძალისგან მინიჭებული. მსოფლიოში ამ თვალსაზრისით, რაზეც მე მინდა ახლა ვისაუბრო, ორადორი ერია, რომლებიც ამ მისიის მატარებლები გახლავენ, ეს არის ებრაელი ერი და ეს არის ქართველი ერი. ებრაელი ერის მისია და ფუნქცია იყო, ესე იგი შეექმნა ის უფლისგან ნაკარნახევი სხვადასხვა წინასწარმეტყველების მიერ ჩაწერილი წიგთა წიგნი, რასაც ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა ერქვა. ებრაელი ერის მისია გახლდათ, ესე იგი შემოინახა ნიშნები უფალი იესო ქრისტეს პირველად მოსვლისა. და ესე იგი ქართველი ერის მისია უკვე გახლავთ უფალი იესო ქრისტეს მეორედ მოსვლის წინარე ჟამის დადასტურება. აი ეს არის ჩვენი მთავარი სულიერი მისია სხვა მისიებისგან, სხვა ერების მისიებისგან განსხვავებით. ესე იგი წმინდა ილია მართალი ბრძანებდა, რომ ქრისტე ჯვარს ეცვა ჩვენთვის და ჩვენ კიდე ჯვარს ვეცვით ქრისტესთვისო. რაში გამოიხატება საქართველოს სულიერი მისიის ის ხედვა, რომელსაც ესე იგი საუკუნეების მანძილზე ელოლიებოდა ქართველი კაცი. ჩვენი საზრით ამ მისიის ასრულების დრო დადგა და მე მინდა ესე იგი ჩვენს მოსახლეობა საქართველოს ამორჩეველს გაუმაგრო გული. ბატონი ზვიადი ბრძანებდა, რომ ქართველი ერის გზა, ქრისტეს გზა, ეკლიანი გზა ჯვარცმისა და გარდუვალი აღდგომისა. ჯვარცმისეული ეტაპი მთავრდება იმ ნიშნების მიხედვით, რომელთაც ეხლა წარმოგიდგენთ და გვიახლოვდება გაბრწყინების ეტაპი. ანუ იწყება სრულიად თვისობრივად ახალი ეტაპი. ამ ეტაპის მოკლე შინაარსი გადმოცემული არის მე-10 საუკუნის ესე ქართულ შესანიშნავ ხელნაწერში, რომელსაც ქვია ქებაი და დიდებაი ქართული საენისაი. დამარხულ არსენაი ქართული დღემდე მეორედ მოსვლისა მისი სასაწამებლად, რაით ამითა ენითა ეუწყოს ყველა ენასა. მასადამე ქართველი ერის ფუნქცია, საქართველოს ფუნქცია, ქართული ენის მისია გახლავთ და ამოწმოს უფლის მეორედ მოსვლის წინარე ჟამის დადგომა. ამ თვალსაზრისით 1996 წლიდან მე გახლავართ იმ პოლიტიკური ორგანიზაციის თავმჯდომარე, რომელიც 1992 წლის 10 იანვარს ჩამოყალიბდა და აი ცნობილი დეკემბერიანის მოვლენებიდან იღებს სათავეს. ჩვენი პოზიცია სახელდებაშიც გამოიხატა, ეს არის ესე იგი სამართლიანობის აღდგენის კავშირი ხმაერისა. დღეს დაწყებული სამართლიანობის აღდგენა მიმდინარე პროცესი, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბრიდან დაიწყო, თავის ლოგიკურ დასასრულს უახლოვდება და ამ დასასრულთან ერთად უნდა დამთავრდეს ქართველი ერის ჯვარცმისეული გზაზე სიარულის ეტაპი და უნდა დაიწყოს თვისობრივად ახალი ეტაპი. კერძოდ, ესე იგი 97 წლიდან მოყოლებული, როდესაც პატრიარქს ჩვენ მოახსენეთ ჩვენი გადაწყვეტილების თაობაზე, ესე იგი დავიწყეთ ამ სულიერი მისიის შესწავლა და რამოდენიმე ათეული წერილით გვაქვს მიმართული საქართველოს საპატრიარქოსადმი. რას ეფუძნება ჩვენი ეს მექანიზმი? ჩვენ რო ვთქვათ, დღეს რა რეალობაში ვართ, ორიოდე სიტყვით მინდა გითხრათ ის, ასე ვთქვათ, პირობითი ჯაჭვის რგოლების თაობაზე, რომელმაც ჩვენს დღევანდელობამდე მოგვიყვანა. საქართველოს ბოლო 23 წლიან ისტორიაში და ცოტა უფრო მეტითაც არ ყოფილა ასე თუ ისე მეტად მნიშვნელოვანი მოვლენა, რომლის ანარეკლი არ ყოფილიყოს ნაწინასწარმეტყველები იმ წიგთა წიგში, რომელსაც ბიბლია ქვია. ჩვენი თვალსაზრისით იმ კოდირებულ თხრობაში, რომელსაც ეს წმინდა წიგნი მოიცავს,
მოიცავს იგაური ფორმით გადმოცემულია ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებაში მოსვლისა და წასვლის დრო, შევარდნაძის ხელისუფლებაში მოსვლისა და წასვლის დრო, სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლისა და წასვლის დრო, ივანიშვილის ფუნქცია და ის პროცესები, რომელიც ასე თქვა ჩვენს რეალობას ასახავს. ამ თვალსაზრისით და ამ შინაარსით ესე იგი მოკლე მონახაზი ასეთია. საქართველოს აი ეს სულიერი მისიის ათვლა იწყება იმ 70-იანი წლიდან, როდესაც საქართველოს ესე იგი ტერიტორიაზე ათეისტური წყობა დამყარდა. ათეისტურ წყობასთან მიმართებაში ბიბლია ასე ბრძანებს. ასე ამბობს საბაოთ უფალი, რა კი არ გესმოდათ ჩემი სიტყვები, ახლა მოუხმობ ჩრდილოეთის ყველა ტომს და 70 წელიწადს იქნებით მის ტყვეობაში. როდესაც შესრულდება 70 წელი მე დავსჯი ბაბილონის მეფეს. მასადამე ეს ჩრდილოეთის მეფე პირობითად არის ის საბჭოთა კავშირის იმპერიის სტრუქტურა, რომელმაც 1921 წლიდან 91 წლამდე, ესე იგი 70 წლის მანძილზე ჩვენ ვიყავით მის ასე ვთქვათ დაქვემდებარებაში ათეისტურ სახელმწიფო წყობაში. შემდეგ აი ამ 70 წლიანი ბოლოს ლაპარაკობს ბიბლია. 62 შვიდეულის შემდეგ მოიკვეთება ცხებული, მაგრამ ბრალი არ იქნება. 62 შვიდეული ეს გახლავთ 434 დღე, ანუ ზუსტად იმდენი, რამდენიც არის ზვიად გამსახურდიას მიერ 1990 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვებიდან 1992 წლის 6 იანვრამდე. ანუ ნაწინასწარმეტყველების მიხედვით 434 დღის შემდეგ ზვიად გამსახურდიამ დატოვა საქართველოს ტერიტორია. ბიბლია ამის შემდეგ ბრძანებს, მის ნაცვლად 4 ამოვიდა. 4 მოგეხსენება თქვენ 92 წლის 2 იანვარს ჩამოყალიბდა სამხედრო საბჭო იოსელიანისა და კიტოვანის ესე იგი შემადგენლობით და დროებითი მთავრობა სიგუას თავმჯდომარეობით და 7 მარტს ჩამოვიდა შევარდნაძე. 10 მარტს იქმნება სახელმწიფო საბჭო, რომლის პრეზიდიუმში 4 პიროვნება გაერთიანდა: იოსელიანი, კიტოვანი, სიგუა და ესე იგი პრეზიდიუმის თავმჯდომარე შევარდნაძე. ამის შემდეგ მითითებულია, რომ არჩევნების დღიდან, როდესაც შევარდნაძე მოდის უკვე ასე ვთქვათ ნახევრად ლეგიტიმურად ხელისუფლებაში, მისთვის გამოყოფილი დრო, როდის უნდა დაამთავროს მან მმართველობა და ეს მმართველობა მთავრდება შემდეგი ფორმით. იგი მრავალთაგან განამტკიცებს აღთქმას ერთ შვიდეულში, შვიდეულის ნახევარში შეცვლის ცხვერსა და მსხვერპლს. გატიალების მთებზე იქნება გამტიალებელი, ვიდრე განგებული დრო არ ეწევა გამტიალებას. შვიდეული და შვიდეულის ნახევარი ჯამში 10 ნახევარი წელია. 1992 წლის 11 ოქტომბრიდან, როდესაც შევარდნაძემ გაიმარჯვა და სახელმწიფო მეთაურის პოსტად მოგვევლინა, 10 ნახევარი წელი 2003 წლის აპრილის თვეში ამოიწურა, როდესაც შევარდნაძემ დაარსა ესე იგი საარჩევნო ბლოკი ერთიანი საქართველოსთვის, რომელმაც ვარდების რევოლუციის დროს დაამთავრა თავის მმართველობა. ბიბლიაში მითითებულია, თუ ვინ უნდა შეცვალოს ესე იგი შევარდნაძის ასე ვთქვათ რეჟიმი. აი ნახეთ როგორ წერია, გაძლიერდება სამხრეთის მეფე, მაგრამ იმძლავრებს მასზე ერთ-ერთი მისი მთავართაგანი, გაბატონდება და დიდი იქნება მისი ხელმწიფება. ესე იგი ამ ძალას ცვლის ის, ვინც მისი ბანაკიდან უნდა იყოს. ის უნდა იყოს მისი ერთ-ერთი მთავართაგანი, ანუ ლაპარაკია სააკაშვილზე, რომელიც იყო ესე იგი პარლამენტის ყველა ის გაიარა სტრუქტურა, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, ფრაქციის თავმჯდომარე, იუსტიციის მინისტრი, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე. და ეხლა ვარდების რევოლუციასთან მიმართებაში ბიბლია ბრძანებს, უკანასკნელ ხანებში აღაზევებს უზენაესის 3 მეფეს. მოგეხსენება თქვენ სააკაშვილი, შვანია და ბურჯანაძე ერთდროულად მოვიდნენ ხელისუფლებაში. აღაზევებს უზენაესის 3 მეფეს და გაბატონდებიან მის მკვიდრებზე უფრო სასტიკად, ვიდრე მისი წინამორბედნი. ესენი არიან, ვინც დაიუნჯებენ მის ბოროტებებს და უკანასკნელსაც განახორციელებენ. მასადამე ის ძალა, რომელიც შეცვლის 10 ნახევარი წლის მმართველობის შემდეგ მყოფ აი ამ დანაშაულებრივ რეჟიმს, მისი რეჟიმის გამგრძელებელია ისეთივე შინაარსი, ისეთივე ასე ოღონდ უფრო სასტიკი და უფრო ულმობელი. ბიბლიაში მოცემული ამ სამეულის პირობითი ისტორია. კერძოდ ჟვანია მოგეხსენებათ 2005 წელს უეცრად გაუჩინარდა. აი ბიბლიაში ასე ვკითხულობთ, ახლა შუათავი უეცრად გაუჩინარდა. ასეთი ამის განმარტება, ერთ-ერთი მათგანი თავის სარეცელზე მოკვდება, თუმცა წამებით. და აი ჩვენ მე პირადად შემიძლია ბიბლიაზე დაყრდნობით განვაცხადო ის ნიუანსი, რომელსაც თქვათ დღეს პროკურატურა იძიებს. ზურაბ ჟვანია გახლავთ მოკლული წამებით თავის სარეცელზე. აი ამას ლაპარაკობს ბიბლია. ასეთი ამის განმარტება, ერთ-ერთი მათგანი თავის სარეცელზე მოკვდება, თუმცა წამებით. ბიბლია ბრძანებს, დარჩა 2 თავი. სააკაშვილი ბურჯანაძის რეჟიმზე. და აი როდესაც სააკაშვილი ამ სამეულიდან მარტო დარჩება, უკვე იწყება მისი ხელისუფლებაში ყოფნის ზღვარი, ესე იგი, როდის უნდა დაამთავროს მან მმართველობა.
მოგახსენება თქვენ 2008 წლის მაისის თვეში იყო საპარლამენტო არჩევნები 21 მაისს. ერთი თვით ადრე საარჩევნო სიებში, ასე ვთქვათ, შეუთანხმებლობის გამო ნინო ბურჯანაძემ უარი განაცხადა, ესე იგი საარჩევნო სიაში ყოფნაზე იმ მიზეზით და იმ შინაარსით, რომ მას არავინ პირდებოდა პარლამენტის თავმჯდომარედ კვლავ არჩევას, რისი გარანტორიც იქნებოდა საარჩევნო სიაში მისთვის გარკვეული კვოტის გამოყოფა. აი ამის გამო და არა იდეური შეუთავსებლობის გამო ნინო ბურჯანაძე განუდგა უარი თქვა ამ საარჩევნო სიაში და 2008 წლის 21 ივნისს ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარედ აირჩიეს ბაქრაძე. აი ამ დღიდან მოყოლებული ეს არის ერთი ათვლა და მეორე ათვლა გახლავთ საქართველოს ოკუპაცია ბიბლიაში რომელიც აი ამდაგვარად არის მოცემული. დაქუცმაცდება მისი სამეფო და ამას გარდა სხვათა ხელში გადავა. 2008 წლის აგვისტოს თვეში და მერე სექტემბრის თვეში ესე ოკუპაციის კანონის მიღების შემდეგ პროცესს ბიბლია აფიქსირებს, რომ ჩვენი ტერიტორიების ნაწილი სხვათა ხელში გადავიდა. და აქედან მოყოლებული ბიბლიაში გამოყოფილია თუ რამდენი დრო აქვს გამოყოფილი იმ სამიდან მარტო დარჩენილ პიროვნებას. აი ასე არის მოცემული, ესე იგი ვიდრე არ გავა დრო, 2 დრო და ნახევარი, შემდეგ დაჯდება სამსჯავრო და წაართმევს მას ხელმწიფებას. დრო, 2 დრო და ნახევარი, ეს არის 3.5 წელიწადი. ბურჯანაძის განდგომიდან 2008 წლის აპრილ-ივნისიდან 3.5 წელი გავიდა 2011 წლის ესე ოქტომბერ-დეკემბერში, როდესაც გამოჩნდა ბიზინა ივანიშვილი. ანუ ამ 3.5 წლამდე ესე იგი აი ეს პიროვნება არ გამოჩენილა და 5 ოქტომბრის განაცხადის შემდეგ 7 ოქტომბერს მოგეხსენებათ მისი ცნობილი განცხადება. და მეორე ათვლიდან, ანუ ესე იგი ჩვენი ტერიტორიების ასე ვთქვათ ოკუპაციის თარიღიდან აი მითითებული დრო, ესე იგი 3.5 წელი გავიდა 2012 წლის თებერვალ-მარტში. სწორედ აქედან იძახის ბიბლია, რომ დაჯდება სამსჯავრო, ანუ მისი მხილება დაიწყება და მისი ხელისუფლებიდან ჩამოცილების 2 ეტაპს გამოყოფს ბიბლია. ეს არის დაჯდება სამსჯავრო და წაართმევს მას ხელმწიფებას, რათა საბოლოოდ მოისპოს და დაიღუპოს. წაართმევს მას ხელმწიფება, ეს სტრუქტურა მოიცავს 2 პერიოდს. ეს არის 2012 წლის 1 ოქტომბრის პროცესი და 2012 წლის 27 ოქტომბრის პროცესი, რომელიც ესე იგი წინ გველოდება. მასადამე პირველი ნაწილი წარმატებით შეასრულა ქართველმა ერმა და ბიზინა ივანიშვილს მე მინდა მადლობა გადაუხადო ამისათვის, იმ ღვაწლისათვის და ასე ვთქვათ შემართებისთვის, რაც მან გაწია ქართველი ერის ნების დაფიქსირების შენარჩუნებისათვის და მოვლისათვის. და მე მინდა ქართველებს მადლობა გადაუხადო იმ მომავალი პოზიციისთვის, რასაც ისინი გამოხატავენ 2013 წლის 27 ოქტომბერს. ბიბლიური ესე იგი მითითებით, აი ეს 2 ასე ვთქვათ პროცესი, რასაც ქვია ესე იგი სააკაშვილის მმართველობითი სტრუქტურა, პრეზიდენტის ინსტიტუტი და პრემიერ-მინისტრი ივანიშვილის მმართველობის სტრუქტურა ბიბლიაში დაფიქსირებულია როგორც 2-ის მმართველობა. 2 დასასრულამდე დარჩებიან და მერე უთითებს, ეს არის ამის განმარტება, ესენი არიან, რომლებიც შემოინახა უზენაესმა მისი დასასრულისთვის, ხანმოკლე და შფოთით აღსავსეა ეს სამეფო. მასადამე აი ეს დროის მმართველობა 2012 წლის 1 ოქტომბრიდან მოყოლებული ბიბლიის მიხედვით არის შფოთით აღსავსე და ხედავთ თქვენ როგორ ყოველდღიურ შფოთშია მთელი საქართველო, მაგრამ დროის თვალსაზრისით არის ხანმოკლე. ეს ხანმოკლე პროცესი, თქვათ, როგორ განიფთდება, ჩვენ ყველანი ამის მოწმეები ვიქნებით. აი ამდაგვარი პროცესია დღეს მდგომარეობით საქართველოს სულიერი მისიაში თვალსაზრისით კიდევ ვიმეორებთ, მეორე უფალი იესო ქრისტეს მოსვლის ის დიადი თარიღი არავინ არ იცის ბიბლიის მიხედვით, ის დღე და საათი უცნობია, მაგრამ ბიბლია მოიცავს ყველა იმ ინფორმაციას, რაც ამ დიადწამამდე შეიძლება მოხდეს საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიბლიამ იცის და ბიბლიაში დაფიქსირებულია რა პროცესები განვითარდება ოქტომბრის თვეში მიმდინარე წლის. ბუნებრივია ეს ჩვენც ვიცით საწერია ბიბლიაში, მაგრამ ამ შემთხვევაში ამის თქმის აუცილებლობა დღეს არ გვაქვს. აი მოკლედ საქართველოს სულიერი მისიის თაობაზე მე მინდა ქართველებს კიდევ ერთხელ გაუმაგრო გული, ქართველებო მთავრდება ჩვენი ჯვარცმისეული ეტაპი და გვიახლოვდება აღდგომისეული ეტაპი. ყველა თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენი არჩევანი უნდა გავაკეთოთ. ჩვენი არჩევანის და მიხედვით ვაგებთ უზენაესი ძალის წინაშე, ესე იგი პასუხს. ღმერთმა ყველას მოგცეს მართებული არჩევანის გაკეთების უფლება და შესაძლებლობა. მე მზად ვარ კითხვები თუ იქნება, კითხვებს უპასუხო. კონკრეტულად როგორ შეახსენებთ არსებულ პოლიტიკურ ვითარებას, წინასაარჩევნო პერიოდს, აი ამაზე როგორ საუბრობთ? როგორ?
კი ბატონო, ესე იგი წინასაარჩევნო პერიოდი მოგეხსენებათ ხასიათდება ორი ძირითადი ფაქტორით. ეს არის პრესსა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში გამოთქმული პოზიციის ამომრჩევლებამდე მიტანაში და მეორე ეს არის ფინანსურ-ეკონომიური შესაძლებლობა. ესე იგი აი ამ თვალსაზრისით, რასაც ქვია თქვათ აი პირველი ნაწილი პრესსა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით მოსახლეობამდე ინფორმაციის მიტანა, ამ თვალსაზრისით მეტნაკლებად დარეგულირებულია საქართველოს მდგომარეობა, თქვენი შესაძლებლობებით, თქვენი მეშვეობით, ესე იგი ხდება აი ამ პროცესების დაფიქსირება მოსახლეობის წინაშე. რაც შეეხება ფინანსურ შესაძლებლობებს, აი ამასთან მიმართებაში მე სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფომ უნდა იყოს ვალდებულება. მოგეხსენებათ თქვენ, რომ წინა საარჩევნო კამპანია პრეზიდენტის შედგება ორი პირობითი ნაწილისგან. პირველი იწერება განცხადება თქვათ საინიციატივო ამ პარტიის მიერ აიღებენ ბლანკს ხელმოწერების, რომ მოსახლეობის მხარდაჭერა დააფიქსირონ და თუ ისინი მოაგროვებენ გარკვეულ იმას, ამის შემდეგ იწყება ოფიციალური კამპანია. ამ ეტაპზე მე გახლავართ პირველი კანდიდატი, რომელმაც ეს ეტაპი უკვე გადავლახე და ოფიციალურად დარეგისტრირებული ვართ. ესე იგი ხელმოწერების ჩაბარების ვადა მთავრდება 17 სექტემბერს. ანუ 17 სექტემბერს უკვე გარკვეული იქნება ის რაოდენობა პრეზიდენტობის კანდიდატებისა, რომლებიც აპირებენ მონაწილეობის მიღებას. და მე მინდა მივმართო პარლამენტს, რომლებიც ახლა საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს იხილავენ ორი წინადადებით. პირველი, როგორც კი გაირკვევა, ესე იგი 17 სექტემბრისთვის კანდიდატთა რაოდენობა, ესე იგი აუცილებლად უნდა აისახოს დღეს მიმდინარე ცვლილებებში, რომ ესე იგი საეთერო დრო დარჩენილ კანდიდატებს გამოიყოს საზოგადოებრივ არხზე თანაბრად. მოგეხსენებათ მეორე არხი, რომელსაც ესე იგი შესანიშნავი პროგრამა აქვს აი ეს ბრიფინგების დრო, მეორე არხი მთლიანად უნდა გადაერთოს საარჩევნო კამპანიის გამართვის ასე ვთქვათ რეჟიმში, ან პირველი საზოგადოებრივი არხით როგორც იქნება ეს პოზიცია, უკვე მათი ის არის, რომ უკვე რომ გამოიკვეთება რაოდენობა რამდენი იქნება, ყველას უნდა მიეცეს შესაძლებლობა თანაბრად. და მეორე ფინანსურთან მიმართებაში. ჩემი აზრით, დღეს როდესაც პარტიების დაფინანსებაზეა ლაპარაკი, პარტიების დაფინანსება ამ ეტაპზე არავითარ აუცილებლობას და დღის წესრიგში, ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე წამოწევას არ საჭიროებს. აი როგორც კი გაირკვევა, რამდენი კანდიდატი იქნება, ეს უნდა იყოს წინასწარ გამოყოფილი თანხა, ვთქვათ, აი ამ საარჩევნო, ესე აქვია, ცვლილებებს რო ამზადეს პარლამენტი, უნდა აისახოს გარკვეული თანხა, ის თანხა უნდა გაიყოს იმ რაოდენობაზე, რამდენი კანდიდატი იქნება და 17 სექტემბრის დროისათვის არაუმეტეს, ვთქვათ, აი როცა კი დამთავრდება შემოწმება, ყველა პრეზიდენტობის კანდიდატს უნდა მიეცეს შესაძლებლობა სახელმწიფო დაფინანსების მინიმალური შესაძლებლობით ისარგებლოს. აი ეს ორი ეტაპი აუცილებლად გასათვალისწინებელია. დიდი მადლობა. მე მინდა ახლა დავანონსო ერთი, ესე იგი, ჩვენ მომავალ კვირას განვიხილავთ იმ თემატიკას, რასაც ქვია საქართველოს სახელმწიფოებრივი სამართალმემკვიდრეობის საკითხი, რომელიც მოიცავს არსებული რეჟიმის გასამართლებისა და რიგარეშე პარლამენტის საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის სამართლებრივი მექანიზმის მოსახლეობისათვის გაცნობას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.